რუსული მოსახლეობისგან დაცლილი და უკრაინელი სამხედროების მიერ დაკავებული დასახლებული პუნქტები. კიევის სახმელეთო ოპერაცია მეათე დღეა გრძელდება. კურსკის ოლქში დაწყებული კონტრშეტევა უფრო დიდი მასშტაბებით აისახა მოსაზღვრე ბელგოროდის ოლქსეს, სადაც საგანგებო მდგომარეობა ფედერალურ დონეზე გამოცხადდა. ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით გადაწყვეტილება მიღებულია უკრაინის შერეღებული ფორმირებების ტერორისტული შეტევების გამო, რომელთა შედეგად დაღუპული და დაჭრილი არიან მოქალაქეები, დანგრეულია სახლები და ინფრასტრუქტურის ობიექტები, რასაც დაუყოვნებლივი რეაგირება. კიევი მშვიდობიან მოსახლეობას შორის დაღუპულებზე ინფორმაციას არ ადასტურებს, თუმცა რუსეთის 4 სამხედრო აეროდრომზე 14 აგვისტოს განხორციელებულ იერიშევში მონაწილეობაზე საუბრობს. უკრაინული დრონების სამიზნეს ვორონეჟის, ნიჟნი-ნოვგოროდისა და კურსკის ოლქებში მდებარე სამხედრო ბაზები წარმოადგენდა. კიევში აცხადებენ, რომ შეტევების შედეგად რუსული საავიაციო ტექნიკა გაანადგურდა, მათ შორის ბომბდამშენები სუ-34 და სუ-35-ის გამანადგურებლები. კიევი კურსკის ოლქში ბუფერული ზონის შექმნასთან დაკავშირებითაც იუწყება. ექსპერტებისთვის ეს ფაქტი იმ ხრივაა მნიშვნელოვანი, რომ რამდენიმე თვის წინ ხარკივის ოლქში ასეთივე ზონის შექმნაზე საუბრობდა ვლადიმერ პუტინი. უკრაინის შეიარაღებული ძალების სარდლის გენერალ ოლექსანდრ სირსკის თქმით, რუსულ ტერიტორიაზე უკრაინული ჯარები წინსვლას განაგრძობენ და მათ მიერ კონტროლირებადი დასახლებული პუნქტების რაოდენობა 88-მდეა გაზრდილი. რუსული დასახლებებიდან გრძელდება ადგილობრივების ევაკუაცია. კურსკის ოლქის ხელისუფლებამ სავალდებულო ევაკუაცია გამოაცხადა გლუშკოვოს რაიონშიც. BBC-ის ცნობით, უკრაინის შეიარაღებული ძალების შეტევის შედეგად გლუშკოვოს რაიონის სამი მხრიდან მომწყდეული აღმოჩნდა. დასავლეთით და სამხრეთით უკრაინის საზღვარია, აღმოსავლეთით კი უკრაინის არმიის ქვედანაყოფები იმყოფებიან. სანამ უკრაინა რუსეთთან მოსაზღვრე ოლქებში სამხედრო ოპერაციას განაგრძობს, ხოლო რუსულ მოსახლეობას დასახლებების მმართველების საცხოვრებლების დატოვებისკენ მოუწოდებენ, მოსკოვი რიტორიკას არ იცვლის. კრემლის წარმომადგენლების ბოლოდროინდელი განცხადებებიდან გამომდინარე, ისინი კიევთან სამშვიდობო მოლაპარაკებების გამართვას არ აპირებენ. თუმცა უკრაინის ხელისუფლებაში ფიქრობენ, რომ რუსეთის ტერიტორიაზე სამხედრო ოპერაციის წარმართვა მოსკოვის მშვიდობის კინიძულების ერთადერთი გზაა.